ბატონო ირაკლი, თუ შეიძლება, რას აიუკნავით შენ ეს თემას რო დაუბრუნდეთ, რა გეხვეწები, რას აიუკნავით შენ ეს თემას რო დაუბრუნდეთ? თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, როგორ ფიქრობთ, რატომ აირჩია ამჯერად მან სპეკულაციისთვის მზია ამაღლობელის თემა და მან თქვა, როგორც უკვე გითხარით, რომ ეს თემა რატო იყო ეთქვა წამოწეული? ნუ თვითონ ნახეთ, ეს შემთხვევა მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რატო? იმიტომ რომ მათ ჰქონდათ განზრახული საქართველოში ძალოვანი სტრუქტურების დაკნინება, იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან, რომ თუ დაკნინდება ძალოვანი სტრუქტურები, დაკნინდება მთლიანად სახელმწიფო. და რა თქმა უნდა, მზია ამაღლობელმა ამ კუთხით შეასრულა კონკრეტული დაკვეთა, ხო? მას ჰქონდა მცდელობა დაეკნინებინა ძალოვანი სტრუქტურები, დაეკნინებინა პოლიცია, თუმცა ამაზე მიიღო ზუსტად ის პასუხი, რა პასუხიც უნდა გაეცეს ასეთ ქმედებას სამართლებრივ სახელმწიფოში. ამით არიან, რა თქმა უნდა, განაწყენებული ის ადამიანები, რომლებიც საქართველოში ცდილობენ სახელმწიფოებრიობის დაკნინებას. რა თქმა უნდა, ეს არ გავა, ჩვენ ბოლომდე დავიცავთ ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებს.